გაუმარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს ჩვენ უნდა დავანბოქსინგოთ თემუზე მოსული რაღაცები, რაც მე გამოვიწერე. და მოდი დავანბოქსინგოთ ეს. და მოდი დავიწყოთ. არა, მოდი გავუჭრათ. აი ასე. გავჭერია. აი შიგნით რეები არის. უკვე რა ამბავია. <laughs> ეს არის ჩემთვის დასამშვიდებელი თეთრი ხმაურია ეს ძილის გამო. ეს რა არის? სტიჩის მაიკა და შორტი. უნდა გავხსნათ და უნდა განახოთ. აუ რა კარგი ხარისხის არის. აუ, ყურეთ. ეს ძალიან კარგი ხარისხის მაიკაა. ანუ ეს უნდა მქონდეს და შორტი კიდე. შორტი კი ამ უნდა ამოვატრიალო გუმარი. ესე. და ეს უნდა ჩავიცვა. მოდი ამას ახლა თავი დავანებოთ, ძალიან ბევრი რაღაცები უნდა გავხსნა და როცა მოვრჩები ამას, მერე ეს ჩავიცვათ. ანუ ეს აქეთ გადავდო, ძალიან მიხარია. აბა ახლა ნახოთ შემდეგი. ეს ძალიან მიყვარს. უყურეთ მეგობრებო, ეს არის ნაყინის გასაკეთებელი რაღაცა. ანუ ხილი უნდა დააბლენდერო და ჩაასხა აქ და ნაყინი სასარგებლო და კარგი გამოვა. და ეს ძალიან მინდოდა და მაგიტო გამოვიწერე თან. გემრიელიც გამოვა და ძალიან მიყვარს ნაყინი და კარგია. ვის არ უყვარს ნაყინი? აჰა, ახლა კიდევ ვნახოთ ეს რა არის? აჰა, ეს ვიცი, ამას მყვება ბოთლი და ვნახოთ სად არის ბოთლი. მედია ბოთლი არის. ხო არ არის? ეს დამავიჭერ რომ ეთქვა, ეს არის ჩემი ნათესავის და უნდა მერე ანუ რა, ჩემი ნათესავის არის. ანუ ეტლის տեսაფენია და ძალიან ესე როგორ მთულა და უყურეთ რეები ახატია თან ბიჭია და ძალიან საყვარელია თან ანუ ესე არის და უსაყვარლესია. ახლა მოდი კიდევ ვნახოთ, ახლა მივხვდი რომ ანუ ჭიქა არ იყო და ანუ ისე სტიკერები არის და შეგიძლია იმ ჭიქას დააწებო. და მე მაქვს ის ჭიქა და შემიძლია დავაწებო. ახლა მოდით გავხსნათ კიდე რაები არის შიგნით. აბა ვნახოთ. დამავიწყდე თქვენთვის რომ მეთქვა, ესე ჩემი ნათესავის არის და უსაყვარლესი სათამაშოები არის. შეხედეთ, ეტა გავხსნი, საიდან იხსნება? აქედან იხსნება. აჰა. უყურეთ რა საყვარლობა. ანუ ეს რაღაც სტიკერი აიკრია, ამიტომ მოდი უნდა ავაზროთ. ეს საჩხრიალოა. ეს ფუფულა სათამაშოები, ეს ვარსკვლავი, ანუ ეს როგორ უნდა ავაზრო? ვერავი როგორ? აუ, უყურეთ რა საყვარელია. მე მგონი რაღაცაზე უნდა ჩამოკიდო ეს. ხო, რაღაცაზე უნდა ჩამოკიდო. ახლა და გამახსენდა ეტლის, ანუ ქარსითის ჩამოსაკიდია. ესეთი და ესე ჩხარუნებს. კიდე რაღაცები დაგვრჩათ. ნუ გვგონიათ რომ დავასრულე. აბა ვნახოთ რა არის. ანუ ეს მინდოდა გამომეწერა, ანუ აქ ანუ ვარკეთილში ვცხოვრობ და ძალიან ესა ცივ და მაგ ზაფხულია, მაგრამ ცივა მაინც მაგიტომაც გამოვიწერე და აი ეს ზამთარშიც ანუ ძალიან კაია და ესე რომ ჩამოიფარებ. <laughs> ახლა რო გავიკეთე, აი ესეთი არის და უყურეთ რა ლამაზია. და ანუ ესეთ მას ფარავს და კარგია, თან არ შუბლსაც არ აცივს და კარგია. ახლა მოვიხსნი ამას, <laughs> ძალიან გამიხარდა და ძალიან ლამაზია. და კიდევ ერთი რაღაცა დარჩა. ეს არის, აბა გამოიცნობთ რა არის? ეს არის პატარა სუნამო ჩასასხმელი. ანუ უყურეთ, ახლა გავხსნი და განახებთ. ანუ უყურეთ რაიმე. აა, ეს პარკში ყოფილა, ანუ ესეთი არის, რო გახსნი, ეს შეგიძლია სუნამო ჩაასხა და ანუ როდესაც დიდ სადღაც მიდიხარ, ანუ დასასვენებელ სადღაც, მაგალითად ბათუმში ან ბაკურიანში შეგიძლია შენი სუნამო ჩაასხა აქ და ანუ არ გაგიფურჩოს, არ გაგიტყდეს სუნამო, აი ის ხო შუშის ისაა და აქ შეგიძლია ჩაასხა და ცოტა ჩაასხა და ანუ გექნება რა. და დაიცხა ხოლმე, უყურეთ თან ეგ როგორი ისა აქვთ. თუ ხედავთ. ანუ ესე დასასხმელის ფუნქცია აქვს ესე. თან კარგია. და მე მჭირდებოდა, რადგან მე ახლა მივდივარ ბათუმში აგვისტოში ან ივლისის დასასრულში და მე უნდა გამოვიყენო და მაგიტომაც გამოვიწერე. ახლა ესენი ჩავდოთ, ანუ კი არ ჩავდოთ, ამოყვაროთ და გაჩვენებთ როგორებია. აინე. ეს მიწებებულია თუ რა არის? მიწებებული იყო. ანუ ყველა თითოეულ ფერს გაჩვენებთ. პირველი ლურჯი ესეთია. თემუზე თუ გინდათ, თემუზეა ეს ყველაფერი თემუდან გამოვიწერე. და ეს პირველი არის ლურჯი. დავდოთ აქ. მეორე შავი. ესეთია. ანუ აქ ესეთი ისე აქვს და ესე რომ დაწვები ხო გითხარით. ეს ჟღვამს. ეს თეთრი. ეს ვარდისფერი ჩემი საყვარელი ფერი და ჩემი მეორე საყვარელი ფერი, რა თქმა უნდა, იასამისფერი. ახლა მოდი ჩვენ, რა თქმა უნდა, სტიჩის რაღაცები ჩავიცვათ. მოდი ჯერ მაიკა ჩავიცვათ. ახლა მიმავალ და მაიკას მოვიტან. აბა მაიკა ვნახოთ სად არის. აქ ყოფილა მაიკა. მეგობრებო, სანამ ჩავიცმევდი, ეს აი თეთრი ხმაური და ყველა ხმაურს ანუ გამოსცემს. ანუ ესე ირთვება ახლა ელემენტები არა აქ და ანუ სტიკერების მოყვება ძალიან ბევრი. აი გაჩვენებთ, მე ერთი გამოვიყენე უკვე. ანუ გაჩვენებთ რა სტიკერებიც აქვს. პირველია ეს ორი უსაყვარლესი. შემდეგ ეს ცოტა გაბრაზებული. მესამე ესენი უსაყვარლესები და მეოთხე ანუ ესენი, ერთი რა თქმა უნდა გამოვიყენე აქ მაქვს ეს მომეწონა მე ყველაზე ძალიან. ამიტომაც მე ეს გამოვიყენე და თქვენ რომელიც მოგწონთ შეგიძლიათ დააწებო და არა მარტო დიდებისთვის არის და პატარებისთვისაც არის. თვეების ბავშვებისაც ძალიან კარგი იქნება ეს თეთრი ხმაური. გულის ცემას გამოსცემს და ძალიან სხვა ანუ ტკბილ სიმღერებს და ეგრევე დაგაძინებთ რა. და ძალიან კარგია. ანუ დაგაძინებთ დიდ ადამიანსაც, ჩემტოლ ადამიანსაც, 9 წლის ბავშვსაც და საერთოდ ანუ თვეების ბავშვებსაც და ძალიან კარგია და ეს მე ძალიან მომეწონა. ახლა მოდი ჩავიცვათ. ახლა მოდი ჩავიცვათ. ძალიან გამიკვირდა და ძალიან გამიხარდა, რომ აი ზუსტად შემოვიდა ჩემს ზომაზე და უყურეთ რა საყვარლობა. და სტიჩი უკვე არ ხატია და მე სტიჩის ფანი ვარ, ძალიან მომეწონს სტიჩი. და მოდი ახლა ეს შორტი ჩავიცვათ. ამოვატრიალო ჯერ. ეხლა მოდი ეს შორტი ჩავიცვათ. თან ეს ბანტი აქვს ესეთი. მოდი ჩავიცვათ. უყურეთ, ზუსტად მაქვს. შეგიძლია ბანტი კი დაფარო და ესე გქონდეს. და ანუ საყვარლობა დიდი არის და შეგიძლია ბანტი დაფარო. და ეს შეგიძლია ანუ პიჟამადაც გამოიყენო. და კარგია და თუ გარეთ შესასვლელად გინდა, რა თქმა უნდა, ფარავს ამ ბანტიკის, რომ პიჟამად არ გამოჩნდეს და პიჟამა საერთოდ არ არის, მაგრამ შეგიძლიათ გამოიყენოთ მოკლედ და უყურეთ, ძალიან გამიხარდა. ანუ კიდე ერთი რაღაცა დამრჩა თქვენთვის. ანუ ესეთი სტიკერები მაქვს. ხო და მე ბოთლი მაქვს და მოდი დავაწებოთ რა. ისე ხო არ დავტოვებთ ამ სტიკერებს. მოვიტან ბოთლს. ანუ ესეთი ბოთლის დასაწევებელია და მაქვს. სურათზე თეთრი იყო და მეგონა ესეთი ბოთლი ჩამოვიდოდა, მაგრამ არ ჩამოვიდა და გამოვიდა სტიკერები. მაგრამ სტიკერებიც ძალიან კარგია. და მოდი დავიწყოთ ამის დაწებება. მე ეს მიიწება. ეს როგორ იხსნება? აქ, აქ. მიცადეთ. აი, უყურეთ რა საყვარლობა. აი არ გაფუჭდებთ, ამიტომ ნელა უნდა ვიყოთ. ავუყურეთ, აი ამას შეხედეთ რა საყვალოებია და შემიძლია ყველაფერი დავაკრა. მეგობრებო, ახლა მე უნდა ვიფიქრო რა როგორ დავაკრა დიდ უზარმაზარ ბოთლზე და როცა მოვიფიქრებ და დავაკრავ, მე შემოგერთდებით და იმედია ძალიან მოგეწონებათ. აბა გაჩვენებთ ჯერ როგორია. ესეთია, ცარიელი და მოსაწყენი და ახლა ვნახოთ როგორი იქნება. მოდი. თითქმის მოვრჩით. მეგობრებო, უყურეთ. ის პატარები არ დამჭირებია, იმიტომ არ მინდა და უყურეთ. ეს უყურე რა საყვარელი სტიჩუკა. რო შემოატრიალებთ, ეს არის. და ნუ უყურეთ, გულიკები არის ყველგან. და სოსკები და უყურეთ და შემიძლია ესე სტიჩებით დავლევ. უყურე. მიყურეთ სტიჩი, სტიჩი და სტიჩი. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. იმედია ეს ვიდეო მოგეწონათ. აუცილებლად დაალაიქეთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და კომენტარებში ჩემიწერეთ. ოდესმე გიყიდიათ თემუზე რაღაცა? იმედია გიყიდიათ და თემუ არის ძალიან კარგი და თემუდან ჩამოდის ყველაფერი კარგად. ამიტომაც გემშვიდობებით და მიყვარხართ! გამოიწერეთ ჩემი არხი..